მეორე დღეს გათენებისას უკაცრიელ კანუდოში დონ დიეგო ავიდა. მოსასხამის ქვეშ ფრთხილად ამოედო თიხის მომცრო ქილა. უჩვევი სევდა ედგა თვალებში. დაარეხამებოდა ძველებური მაინც ამაყი მიხრა მოხრა და ფრთებგაჩრილი ქუდი. დამწუხრებული გასქეროდა გაპარტახებულ ქალაქს. გლოვიარეთ ჩაფიქრებული იდგა. მერე ღიმილმა მკრთალა დაუცია გასახე და დინარისკენ გაეშურა. იმედით ჩახედა ქილას. შიგ წყალი იდგა და ექვსი ლიფსიტა უთავბოლოდ დაბორეალობდა. ჩვენ ყველასა გვაქვს ჩვენი მდინარე. და იმ თავის მდინარეში ფრთხილად ჩაღვარა ქილიდან ლიფსიტებიანი წყალი. გულზე მოეშვა, გაიმართა. მერე დინჯა და უღელვებლად ირჯებოდა. სქელი ფიცრები იპოვნა. მერე დინჯა და უღელვებლად ირჯებოდა. ორი ტოტი სქელი ფიცრები იპოვნა. მაგრად გადააბათო კით. ორი ტოტი ასხიპა გადარჩენილ ხეს. ფიცარზე მიაჭედა და პაწია ეჟვნები ჩამოგიდა ზედ. ეს მცირე ტივი მდინარეში შეაცურა. ნაპირზე ჩასობილ პალოს თოკით მიუბა. მერე ერთხელაც გახედა კანუდოს. მშვიდად, მორჩილად თქვა. მენდეს მასიალ კონსელეირო. ცრემლი მოვატრა მომწვანოდ შეფენილ თვალებზე. Manuelo Costa. Manuel. Se Moreira. Se. Ptiani kudi moixada. Ganze isrola. Dablat daukra kanodos tavi. Mere mukhlamde shiabijam dinareshi. Pitsrebze gatsva. Rvad dagatsili mosasxami takve shamoido. Chekmis jibidan machete amoigo. თოგზე არ დაუხედი ესე გადაჭრა და მდინარესავით ნელა დაეძრა მცირე ტივი. ეშვნები მორიდებით აწკარუნდნენ. უკანასკნელი არტისტიზმი. და დონ დიეგომ აუჩქარებლად საქმიანად გადაისერა ორივე მაჩა. მაჩეტე გადააგდო. ხელები ჩაყო მდინარეში. ნელი-ნელ მიუყვებოდა ზვირთებს ეს უცნაური ეშნებიანი არტისტული კუფო და მდინარეში ორ მოვარდისფროდ მკრთალს ოსტოებდა. დონ დიეგო კი ხუჩად იწვა. უყურებდა ცას. ასე მშვიდად მიიცვალა. სხვა დროს დიდაყალმაყალთა ამტეხი მეხუთე დიდი კანუდოსელი. ეს თვითმკვლელობა არ იყო. ეს ძმათა ხათრით სიკვდილი გახლდათ. დონ დიეგო.